როდესაც ცეცხლზე დგას საკვები, იმას ის არ ფუჭდება. მაგრამ როდესაც ის განელდება, ჩაქრება, ის აყროლდება მერე. მდინარეც ესეა. როდესაც გაჩერდება, მერე ჭაობდება. ქვასაც ხალს იმაში ეკიდება, როდესაც ჩერდება. ადამიანიც ესე, არ უნდა გაჩერდე. შეიძლება ცოტათი, მაგრამ მაინც წინ უნდა მიიწევდე. ამიტომაც ამბობს წმინდა მამა, რომ უკანასა მას დავივიწყებ და წინასა მას მივწვდებიო. წმინდა გრიგოლ ნოსელი ბრძანებს, ესე იგი, დაივიწყე რაც უკან იყო, თუ რამე კარგი გააკეთე უკან, დაივიწყე. ის დღეს არაფერს სიკეთეს არ მოგიტანს, თუ სიკეთეა ღმერთი მოგაგებს იმის სანაცვლოდ. მაგრამ შენ დაივიწყე გუშინ რაც გააკეთე. გუშინ რო რაღაცა დავუშვათ, გუშინ რო ნაყინი ჭამე რა. პატარა ბავშვს რო უთხარ, გუშინ ხო ჭამე და დღეს რაღაც გინდა. თანახმა იქნება? დღესაც უნდა. სიკეთეც ესე. ხვალაც უნდა გააკეთო და დღევანდელი და გუშინდელი დაივიწყო. ცოდვაც ესეა. რაც გუშინ გააკეთე, ნუ გადაყვები იმას. გქონდეს სინანული იმის გამო და წამოდექი და გააგრძელე გზა. და ეს სწორედ ეს არის გადარჩენის გზა, რომ ესე იგი დაივიწყო უკან რაც იყო და გააგრძელო წინ იყო და ხნეთაც იყო და მონდომებით იყო და გულმოდგინე იყო.